მეცხრე არხი მასრელის გაგრძელებას ითხოვს. ტელევიზიის ინიციატივით უკვე მზად არის 20,000-მდე ხელმოწერა, რომლებიც მედიის საკითხებში ოლთოს წარმომადგენელს გადაეცემა. არხის ინიციატივით მიმდინარეობდა ონლაინ პეტიცია, სადაც მოქალაქეები სავალდებულო ტრანზიტის გაგრძელებას ხელმოწერით ადასტურებდნენ. დღესვე ტელევიზიის ხელმძღვანელობა ყველა საკაბელო კომპანიას მიმართავს, რათა მასრერი არჩევნების შემდეგაც განაგრძონ და მეცხრე არხი საკუთარ პაკეტში 1 ოქტომბრის შემდეგაც დატოვონ. ძალიან დიდი ციკლი ონლაინ პეტიციისთვის, მიუხედავად იმისა, რომ აპროჩინა. 20,000 ონლაინ პეტიცია, რომელიც გავაკეთეთ, მასტქერი მასთეი და რომელი ხელმოწერებიც ქალბატონ მიატოვიჩის სახელზე იგზავნება, 20,000 გადააჭარბა და კიდე გაიზრდება ეს 1 ოქტომბრამდე. მე ვფიქრობ, რომ რეაგირება იქნება, ჩვენ იმედი გვაქვს ყოველ შემთხვევაში ამისი. პლუს ამას ჩვენ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ხვალ გავაკეთებთ მიმართვას ყველა საკაბელო ტელევიზიაზე, მათ ოფიციალურად მივმართავთ წერილობით, რომ ჩვენ მზად ვართ, მიუხედავად იმისა, ხელისუფლება გააგრძელებს მასტქერის თუ არა, მათ როგორც ვიცით, ჩვენ ეს მასტქერი არის ვალდებულება, მაგრამ როდესაც ის მისი ვადა გავა, საკაბელო ტელევიზიებს მაინც შეუძლიათ დატოვონ მეცხრე არხი თავიანთ პაკეტში. ამიტომ ჩვენ მიმართვას გავაკეთებთ ყველა საკაბელო ტელევიზიაზე, მათ ასევე მივმართავთ მარეგულირებელს, რომ ჩვენ სურვილი გვაქვს, რომ დარჩეს მეცხრე არხი მათ პაკეტებში.